მიიღებს თუ არა ქართული ოცნება საკონსტიტუციო ცვლილებებს, კითხვა ისევ აქტუალურია. მართველი პარტიის თავმჯდომარემ ამ თემაზე საუბრისას კიდევ ერთხელ თქვა, რომ ცვლილებების მიღების შანსი 50-50-ა. ირაკლი კოპახიძის პოზიცია, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის ოპოზიციამ ოცნება უნდა დაარწმუნოს, რომ ქვეყნის განვითარებას ხელი არ შეეშლება. ამ პოზიციას იზიარებს სრულიად მართველი გუნდი. ამბობენ, რომ თუ ოპოზიციას ცვლილებების სურს დესტრუქციის და საპოტაჟის ენით საუბარი უნდა შეწყვიტოს. თუ ოპოზიციურ პარტიებს აქვთ სურვილი, რომ ეს გადაიხედოს, მაშინ კეთილი უნდა ინებონ და არა ისე, რომ დინებით, ლანძღვით, შორიდან დესტრუქციით და რა ქვია, საბოტაჟის ენით კი არ უნდა გველაპარაკონ. იმიტომ რომ ჩვენს ინტერესებში 5% ნორმალური ისევ როგორც მიღებული ევროკავშირის 80-ვე სახელმწიფოში, 80%-ში, უფრო სწორედ 80%-ში 5%-იანი ბარიერი. და თუ ამის შეცვლა უნდათ, კეთილი უნდა ინებონ ოპოზიციის წარმომადგენ, მათ შორის რადიკალურმა ოპოზიციამ და დასხნ მოლაპარაკებს მაგიდაზე. თორემ 5%-იანი ბარიერი ჩვენ მართულ პარტიას მაგალითად გვაწყობს. ქართული ოცნების ლიდერებისა და მათი თავმჯდომარის ირაკლი კოპახიძის ულტიმატუმს არასერიოზულ და აბსურდულს უწოდებს ოპოზიცია. ამბობენ, რომ სახელისუფლებო პარტია რეალურად გარეშე არჩევნებს უფრთხის, რადგან არ სურთ ძალაუფლების დაკარგვა. განსხვავებული პოზიცია აქვს პარტია მოქალაქეებს. ლევან იოსელიანს მიაჩნია, რომ საქართველოს მსგავს ქვეყანაში საარჩევნო ბარიერი არა 2, არამედ 3% უნდა იყოს. იაფფასიანი ვაჭრობა, აი ეს არის ის, მხოლოდ და მხოლოდ ის, რაც შეუძლია ქართულ ოცნებას მისი ინტელექტუალური და მორალური დიაპაზონიდან გამომდინარე. და ირაკლი კოპახიძე საერთოდ რას ამბობს? არავისთვის მნიშვნელობა დიდი ხანია არ აქვს, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია, რომ ხელი მოაწეროს შეთანხმებას და მეორე დღეს გამოაცხადოს, რომ ეს შეთანხმება თურმე, რომელსაც მან საკუთარი პრეტენზიით ძალიან დიდმა მცოდნემ საკონსტიტუციო სამართლის ხელი მოაწერა, რომ თურმე ეს შეთანხმება იყო არაკონსტიტუციური. ამიტომ კოპახიძის სიტყვას არ აქვს არანაირი ფასი. Ну, არასერიოზულია კოპახიძის განცხადებები საკონსტიტუციო ცვლილებასთან დაკავშირებით. 126 დეპუტატმა დაუჭირა მხარი, ინიციატორები იყავით ოპოზიციას და ხელისუფლებას, ხელისუფლებაც. არავის კითხვის ნიშანი ამ საკითხებთან დაკავშირებით არ ქონია. ქართულ ოცნება აგრძელებს თავისთვის მისთვის დამახასიათებელი თქვა ქცევას პოლიტიკურს, როცა მასთან შეთანხმებას არანაირი ფასი არ აქვს. ის ეძებს ოპოზიციასთან დიალოგისთვის არა საშუალებებს, არამედ ეძებს მიზეს და საბავს თუ როგორ ჩაშალოს მეწეული შეთანხმებები. საკონსტიტუციო ცვლილებები ჩემი აზრით ჭირდება ჩვენს ქვეყანას და ჭირდება ამ ქვეყანაში პოლარიზაციის დასრულებას და ჭირდება უკეთეს პარლამენტს, რომელიც უნდა მივიღოთ 2024 წელს. მრავალპარტიული პარლამენტი არის სწორი გამოსავალი და სწორი მოდელი ისეთ ქვეყანაში, როგორც ჩვენ ვცხოვრობთ. მე ვფიქრობ, რომ ერთჯერადად რაც არის ჩაწერილი 2%-იანი ბარიერი არის ნორმალური, მაგრამ ჩემი აზრით ჩვენი სტანდარტების ქვეყნისთვის 3%-იანი ბარიერი არის ის ბარიერი, რომელიც უნდა იყოს.